იმისთვის რომ ახალი წელი უფრო ლამაზი, მრავალფეროვანი და საინტერესო გახდეს, ამისთვის არც ალპებში წასვლა და არც სანტას რეზიდენციაში სტუმრობა დაგჭირდებათ, რადგან საქართველოში არსებობს სივრცე ჯადოსნური ტყე, რომელიც თქვენს საახალწლო და საშობაო განწყობას განსაკუთრებულს გახდის. მაღაზია შვიდი სპილო, რომელიც ლილომოლის ტერიტორიაზე მდებარეობს, სრულად აკმაყოფილებს მომხმარებლის მოთხოვნას. მაღაზია გაძლევს შესაძლებლობას, რომ რაც შეიძლება ჯადოსნური და ლამაზი გახდეს თქვენი სახლის თუ ორგანიზაციის ინტერიერ ექსტერიერი. შვიდი სპილო, ეს მაღაზია უკვე 15 წელი არსებობს ბაზარზე. ჩვენთან ყველაზე მნიშვნელოვანი ისაა, რომ თითოეული ჩვენი პროდუქცია ევროპული ხარისხით არის შეკვეთილი ქარხანაში, კერძოდ ჩვენი დიზაინით. ჩვენ გვაქვს ძალიან მრავალფეროვანი არჩევანი, 70 სახეობის ნაწი გვაქვს. აქედან თითო სახეობას აქვს 5 ზომა, როგორც სილიკონიანი შეგიძლია ჩვენთან შეიძინოთ დათოვლილი ყინულის ეფექტით, ასევე გირჩიენ და უგირჩო. ძალიან დიდი ასორტიმენტი გვაქვს და ჩვენს მომხმარებელს თავაზობთ ძალიან განსხვავებულ ახალწლო ინვენტარს. ასევე შეგიძლიათ ჩვენთან შეიძინოთ როგორც გარე ინტერიერისთვის, ასევე შიდა ინტერიერისთვის. ახალი წელი დღესასწაული, რომელსაც მსოფლიო არაერთი საუკუნის მანძილზე აღნიშნავს, განსაკუთრებულ ტრადიციებს და საზეიმო განწყობას უკავშირდება. ამ დღის აღსანიშნავად კი სულ უფრო ცოტა დრო რჩება. საახალწლო ნაძვის ტრადიცია მე-16 საუკუნეში ჩამოყალიბდა, დღეს კი მსოფლიო შობის დღესასწაულს ნაძვის ხის გარეშე თითქმის არ აღნიშნავს. თითოეული ჩვენი ნაძვი და თითოეული ჩვენი სათამაშო, რაც ჩვენს მაღაზიაში შვიდ სპილოში იყიდება, ძალიან განსხვავდება სხვა პროდუქციებისგან. ამას თვითონ მიხვდებით ხელის შეხებით, დიზაინით. მინდა აღნიშნო, რომ ჩვენი ნაძვი, ყოველი ჩვენი ნაძვი იყება ძალიან დაბალი ტოტიდან. დაახლოებით ერთ ნაძში 3-4 სახის წიწვი არის. მრავალფეროვანი აქსესუარები, სათამაშოების სანათები, თაღები, გირლიანდები და სხვა უამრავი საახალწლო ატრიბუტები მაღაზია შვიდ სპილოში. აქ საუკუნოვანი საშობაო ტრადიციები ცოცხლდება. აღსანიშნავია ის, რომ მაღაზია შვიდ სპილოს თითეული ნაძვის ხე სპეციალური დიზაინით, ევროპული ხარისხის სტანდარტზეა დამზადებული. ჩვენ ყავს ძალიან ერთგული მომხმარებლები, რომლებიც უკვე სექტემბრის ბოლოდან გვიკვეთავენ ჩვენ თავისი ორგანიზაციებისთვის, სახლისთვის თუ ეზოებისთვის პროდუქციას. მე ჩვენთვის ძალიან ძვირფასებიანი, ასევე ჩვენ გვაქვს მათთვის ფასდაკლებები უკვე გაკეთებული. ამ წამს შემოვედი მაღაზიაში, საკმაოდ საინტერესო გარემო დამხვდა, იგრძნობა სახალწლო განწყობაც. სხვადასხვა მოდელები არის ნაძვის ხეების და სხვა სახალწლო პროდუქტის და ვათვალიერებრო შევარჩიე ოჯახისთვის ასრულებული ნივთი. უკვე 3 წელია ამ მაღაზიის მომხმარებელი ვარ, ანუ როგორც ოჯახისთვის ყიდულობთ, ასევე ყიდულობთ ანუ კერძო ფირმისთვის. ყოველ წელს ძალიან ეს ფართო არჩევანს გვთავაზობთ და შვიდი სპილოთი ძალიან კმაყოფილები ვართ ჩვენც, ჩემი სამეგობროც და ყველა ახლობელი, ვინც ამ მაღაზიით სარგებლობს. მაღაზია შვიდი სპილო მომხმარებელს ყოველ წელს განსაკუთრებული აქციები და მოულოდნელი სურპრიზები თანებივრებს. ბუნებრივია გამონაკლისი არც წლევანდელი წელი იქნება. ეს მაღაზიას აქვს გათამაშება. ჩვენ თაშეძელი ნაძვის ხეს, როდესაც უკვე მორთავენ და თავის ორგანიზაციაში თუ სახლში ააწყობენ, ჩვენს Facebook გვერდზე მითითებულ ადგილას უნდა დადონ ფოტო, რომელსაც მეტი ლაიქი ექნება, ის ადამიანი 25 დეკემბერს მოიგებს ჩვენთან ულამაზეს ძალიან დიდ თოვლის ბაბუას. მათთვისაც ჯადოსნური შობის ღამე გსურთ, მაღაზია შვიდი სპილო ამის გარანტირებულ შესაძლებლობას გაძლევთ. მათი დახმარებით თქვენი ორგანიზაცია, სახლი თუ ეზო იმ იერ სახეს მიიღებს, რომელიც მხოლოდ ზღაპრებში წარმოგედგინათ. ასევე გვაქვს მიტანი სერვისი, რახან ლოკაციურად ვიმყოფ ვით ლილოში და კომფორტული გახდეს ჩვენი მომხმარებლებისთვის მომსახურეობა და ვინც ვერ ახერხებს ჩამოსვლას, ინტერნეტით შეუძლია ჩვენი თითოეული პროდუქცია არჩიონ და მიტანის სერვისით სახლში მიუტან ამ ყველაფერს. თუ გნებავთ ორგანიზაციაში ან სახლში ნამდვილი ახალი წლის განწყობა შეიქმნათ, ჩვენ შეგვიძლია ჩვენ დიზაინერთან ერთად ჩვენი ინვენტარით გაგიფორმოთ სახლი თუ ორგანიზაცია და მოგიწყოთ არაჩვეულ სადღესასწაულო განწყობა. მაღაზია შვიდი სპილო ლილომოლის ტერიტორიაზე მდებარეობს, რომელიც დილის 8 საათიდან საღამოს 16 საათამდე თქვენს განკარგულებაშია. მაღაზია შვიდი სპილო მოგცემთ ყველა იმ კომფორტს და შესაძლებლობას, რაც ჯადოსნურ და ზღაპრულ შობას უკავშირდება.